მაღაროელები რომლებიც ახალი ზელანდიის ერთ-ერთ საბადოზე მომხდარი აფეთკების შედეგად მიწისქვეშა აღმოჩენენ შესაძლოა საოცხლები აღარიდნენ. ამის შესახება 10 კილობრიმა პოლიციამ და მაშველებმა განაცხადეს. მათი ვეთქმით მაღაროში კიდევ ერთი აფეთკება მოხდა პირველი ინციდენტი პაიკ რივერის ქვანახშირის მაღაროში 19 ნოემბერს დაფიქსირდა, სადაც 34 ადამიანი იმყოფებოდა ხუთმა მათგანმა დაუმოკიდებლად ამოსვლა მოახერხა. წინასწარი მონაცემებით მეორე შემთხვევა პირველი აფეთკების შედეგად მაღაროში დიდი რაოდენობით მეთანის დაგროვებამ გამოიწვია მიწისქვეშა დარჩენილი მაღარველების ასაკი 17-დან 62 გლამდია 24 მათგანი ახალი ზელანდიის 2, ავსტრალიის 2, ბრიტანეთის 1 კი სამხრეთ აფრიკის მოკალაკია